მე არ მაინტერესებს არც ტიტული, არც არაფერი, თუ რაღაც ასე ვთქვათ, ეთიკა დარღვეულია და ისეა მიღწეული რაღაცა. პოლიტიკა ცოტა სხვა რაღაცაა. პოლიტიკაში მაინც თუ სახელმწიფო საკითხები წყდება, ეგ ყველაფერი მოსულა. ამიტომ იქ პოლიტიკაში თუ უნდა არ უნდა მოსულა მეთქი, იმიტომ მე ცოტა სხვანაირად უყურებ რაღაცებს. მე მინდა პოლიტიკაშიც იყოს ზნეობა თამაში. მე ისე სპორტული ცხოვრება გავლე და ისე ცხოვრება გავლე, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.